ერთ კვირაზე მეტია ქუთაისელი მეზობეები ქალაქის ქუჩებს ახალი მწვანე ცოცხებით გვიან. უცხოური წარმოების ცოცხი გარეგნულად ისევე მდიდრულად გამოიყურება, როგორი ფასიც აქვს ის იტალიური წარმოებისაა და მისი ღირებულება 100 ლარია. ახალი ცოცხების შეძენა ქუთაისის მერიას 50,000 ლარი დაუჯდა. ფაქტს არასამთავრობო ორგანიზაციები აპროტესტებენ. ვეჭობთ, რომ აქ კონკრეტული პიროვნებები დგას ამ ტენდერის უკან. ლამაზია, თუმცა არაპრაქტიკული მეზობეების ნაწილი ძველ ცოცხებს ამჯობინებს, რადგან ახალი ცოცხის დაზიანების შემთხვევაში ჯარიმის სახით გარკვეული თანხის გადახდა მოუწევთ. ცოტა ჩატერო იყოს უკეთესი იქნება ჩემო გარდა. აი ცოტა ახლა შეიძლება არა ვარ შეჩვეულები და ამიტომ ცოტა ვიჭრის, მაგრამ რო შემეჩვევი შეიძლება ვალდებულება როგორ გაქვს დაზიანდა თქვა ცოცხი. ამ შემთხვევაში თქვენ აპასუხებელობა გეკისრებათ. ჯარიმა უნდა გადავიხადოთ. ცოცხების ფასსა და წარმომავლობაზე უკმაყოფილებას გამოთქვამენ ადგილობრივებიც. მათი თქმით, ჩვენს ბუნებაში მოიძებნება ისეთი საშუალებები, რომლებიც ძალიან მარტივად და ხარისხიანად დაგვის ქუჩებს. ნამდვილად გასაკვირია. ასლარიანი ცოცხია, ხალხი მშიერიფტება და მე განსაკუთრებული არაფერი მინახია. ძალიან მინდა, რომ ჩვენმა ხელმძღვანელობამ რაღაცნაირად ერთი ნაბიჯი გადადგას ევროპული, ასე ვთქვათ, სისუფთავისკენ, ინფერადოვნებისკენ, რასაც ზოგადად ევროპის ქუჩებში, მაგრამ ცოცხებით არა, სხვა რაღაცებითაც შეიძლება. ახალი ცოცხების შეძენაში საგანგაშოს ვერაფერს ხედავენ დასუფთავების სამსახურში. სპეციალური სერვისების გენერალური დირექტორი ამბობს, რომ აღნიშნული ცოცხების შეძენით უფრო მეტი თანხა დაიზოგა, ვიდრე ბუნებრივი ცოცხების შეძენის დროს. გელა გაგუა ადასტურებს, რომ ცოცხის დაზიანების შემთხვევაში მის საფასურს მეზობეები ხელფასიდან გადაიხდიან.